Transgender Kalebis Binazer and the Metris Silma Uhtar Tavas Mastandaka Shrevit Kamazeva Mukaris Muklit Mendinare, Sulman Huliknobis Raldevit Takaves, Old Hibiri, Erter Tavdams Vals, Aslarian Jarima Shepard, Ertis Mimat Sakmis Almuba Shetskla, or the Transgender Kalis Processiki Sakala Kosasamatloshi, Amsutepshim Arabs. Добрев წარმოგიდგენთ გიორგი თაბაგარი თანასწორობის მოძრაობის აქტივისტი ნინო ბოლქვაძე იურისტი თანასწორობის მოძრაობის ადვოკატირების ოფიცერი და ქეთი შუბაშვილი სახალხო დამცველის აპარატის თანასწორობის დეპარტამენტის უფროსი მოგესალმებით ყველას უღრმესი მადლობა დრო რომ გამონახეთ და მოხვედით ნინო თქვენგან მინდა რომ დავიწყო ამ საკითხს ელაპარაკი და იმ ბოლო ამბის შესახებ რომელიც რამდენიმე დღის წინ მოხდა რამდენადაც ამ ამბიდან უკვე რამდენიმე დღე გავიდა რა შეიძლება რომ ითქვას დღეს რა შედეგზე შეიძლება რომ იყოს ლაპარაკი Практикуват, ано шедеги онда дамдгари го имаве дреста е сиро превенција, ткад тана шаулис, а се ве ситуација скан мухтва, да идентифицирба канон дамрхој пилабис. Превенција стан така шилабит, ано пикропром, Абсолютно арасак мариси залеби го полиција смобилизебули адгил за имитом ром инциденти с мимдинаро би се здахло би те сама сам де адамјани кне биде мобилизебули мезобле би сахи тано транскендери кале би мезобле би сахи та езоши роде сад смохта ескалација аноматим хридан претензија би се одквад да ситуел тао да схмис машин ло десет сурам ден ме полицијали го се одквад тао каши мојкцнен титон трансгендери кале би полицијале би да ситуација смартвис ше се злеблоба полиција им цута сар конда но адгил за рогамо цхади сад мао цаши ше ситуација би тарба конда Да, ну, като гадал чит да физикур да пириспиле ба армохта, тумца армохта да каоба рагада, но реагиле ба, стори реагиле ба, ами торо икц армадина, та, но, Ситуел таудас, масан Сулман Хулик, но басим ахол целеб да цалим беори адамјани, практико од шелба атобит адамјани и гине бода. Сицоцкрис Моспо бис мукареб сажгелебнен, трансгендери адамјани бис мимарт. Амис шемстра иго полиција, да мохта исе, рогот схдеба холме, мзгав шемтховебши, дакав були икнам холод ори адамјани, ајм там дам схмел там хридан, исиц мас шемде град телевизија би ми виднен адгила, сану трансгендер ельтетма Калма гамојца хаса, откад конда са контакто сашвалеба информација да гамојца ха. Ма шем деград камера би чајето да документи ле бахте бодан динаро мовлене би ста адгил се гамоцхад да гамоцхаднен юристе би. Ами се шем дгом укве рагаца типис реагиле ба мохта. Тунца, паралел урад, Асеве мохта им адамјане би стакаве ба, винц ганица да маце тав да схма. Амцутас ми динаро би са саматло да, са саматло са боло од гует го ислам денат конда саматал да рговес пактепс мати мхридан. Ол шем тхоше етертис, етертиалис чеми дацуис квешм опи адамјани, масе Мис ми ималт цала доба мохта се амцелис априлис твеши, родесат бинаши ше уарда слуја туцно би адамијани, гадат ехили ботлит хелши, да ше е цада минимум мис да са хичлеба, сано ше е цлеба, цинарде го би скацала ром вер ше е цло, адамијан са лице ше леба, зелен цуда да слуја булико, Чуен го агус пакте би хов, ром сами вериани сакутар сахши моклес да дацуес шем дгом. Гадачли агус, чем дацуес кеш хоп са анум тэвани хелис, бёрли на кериадевс. Да, гамоцеба, джел-джелобит верму ахерха, ам тавдам смелис идентифицилеба. Георги, асети шем тхове би сас чоулебри уплеба дам цолеби ми утите бен имазеро, сакме сарец лева стори квалификации арестрос
ხდება იმის აქცენტირება, რომ დანაშაულის მოტივი შეიძლება იყოს სიძულვილი და მუდმივად მოიძებნება, იქნება ეს სისხლის სამართალი თუ სხვა რეგულაციები, რაღაც მუხლები, რომელიც მიესადაგება ამა თუ იმ დანაშაულს. აი, რო გადაავლო საერთო გამოცდილებას, რაც ჩვენს ქვეყანაში ამ მსგავსი кейსების მიმართ არის, ხო? რამდენად ადეკვატურია სახელმწიფო ინსტიტუტების პასუხი და სათხედავ შენ შეცდომებს, რომელიც ფიქრობ, რომ უნდა გამოსწორდეს? Მადლობა პირველ რიგში ამ თემაზე, რომ გააკეთეთ გადაცემა. სახელმწიფო ნებაში ვხედავ პრობლემას პირველ რიგში და სამართალ დამცველ ინსტიტუციებში, ანუ მათ, ვისაც ეხება ყოველ შემთხვევაში ის საქმეები, რომელიც საკმაოდ ხშირად ხდება, განსაკუთრებით 17 მაისის მოახლოებასთან დაკავშირებით, სულ უფრო და უფრო მზარდია თავდასხმები ტრანსგენდერ ადამიანებზე განსაკუთრებით და სექს მუშაკებზე, რომლებიც ყველაზე ხილვადი ნაწილი არიან LGBT ჯგუფის. Da nuasit dros an qualifikatsia am sakmeebis aris zalyan mishvelovani imis miukhedavad rom chvens kanumdeblobashi uke aris is konkretuli chanatsarebi ris sapuzvelze sizulit motivirebuli danashaulebi unda qualifitsildes amis miukhedavad es praktikashi ar ikna gadmotanili da ar khteba da aset shemtkhovebi uke araeti iqo anu imis miukhedavad rom kanoni arsebobs amis implementatsiis natsilshi movikochlebt rats sabolot აისახება იმაზე, თუ რამ მდგომარეობა, რამდენად დაუსჯელი რჩება ზოგადად ის დანაშაულები, რაც ხდება LGBT თემის მიმართ. Da nu es tsasakha dachvenebs zogadad ertis mkhriv sazogadobashi gamepebul homofobias da transfobias da meores mkhriv sakhmtsipos nebis ararsebobas rom dazlios is problemebi da gamotsovebi ris tsinashets temit gas qoveldghiurad gansakutrebit gazapkhulze anu aprilis da maisis tveshi ert-ertი ინსტიტუტი, რომელიც მსგავსი ტიპის საქმეებს სწავლობს, სახალხო დამცველის აპარატია. კეთ ძალიან მაინტერესებს, რამდენად ხშირად მომართავენ ამ მოტივით დანაშაულის შემთხვევაში, რომ აი მე მიმართავ ომბუდსმენს, იმიტომ რომ ჩემ შემთხვევაში რაღაც სიძულვილს ჰქონდა ადგილი და ვინ არიან ეს ადამიანები? Mainz ისევე გიორგი როგორც ამბობს, ხო, ყველაზე მოწყვლადი ჯგუფები ამ ჯგუფშიც კი არის სექს მუშაკები და ტრანსგენდერი ადამიანები, ხო? ესენი არიან, თქვათ, ამ შემთხვევაშიც რაღაც საერთო სტატისტიკაზე, რაღაც ციფრებზე თუ შეგვიძლია რომ ვილაპარაკოთ. მოგესალმებით, მეც მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის. საქართველოს სახალხო დამცველს LGBT ჯგუფის წარმომადგენლები ნამდვილად საკმაოდ ხშირად მიმართავენ, მათ შორის დიდი რაოდენობა არის სავარაუდო სიძულვილით მოტივირებული დანაშაულების შესახებ მომართვიანობა, თუმცა არსებობს სხვა სფეროები, მაგალითად მომსახურების სფერო, სადაც ისინი სავარაუდოდ ასევე ექონდებარებიან დისკრიმინაციას. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ იმის მიუხედავად, რომ მომართვიანობა არის ნამდვილად და ეს არის ერთ-ერთი ჯგუფი, რომელიც ყველაზე ხშირად მომართავს სახალხო დამცველს, ეს მაინც არ იძლევა სრულყოფილ სურათს, ვინაიდან არასამთავრობო ორგანიზაციებიდან ან სხვა დაინტერესებული პირებიდან, რომელიც მუშაობენ ამ საკითხებზე, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ არსებობს გაცილებით მეტი სახის უფლება დარღვევები, დისკრიმინაციის ფაქტები, თუმცა ეს ადამიანები საჯაროობისგან და თუნდაც უწყებებისთვის მიმართვისგან თავს იკავებენ და ამჯობინებენ, რომ არ გაახმაურონ ესეთი საქმეები და ანუ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რამდენიმე სავარაუდო დისკრიმინაციული ფაქტის შესახებ, თუმცა მომართვა არ ყოფილა, ვინაიდან ამ ადამიანებმა სავარაუდო მსხვერპლებმა საკუთარი თავის იდენტიფიცირებაზე უარი თქვეს. რაც შეეხება სიძულვილით მოტივირებულ დანაშაულებს, ეს მსგავსი ტიპის საკითხების ასევე მნიშვნელოვანი რაოდენობა არის სახალხო დამცველის აპარატში და ჩვენ ინტერესის საგანი პირველ რიგში არის, რა თქმა უნდა, თუ დაიწყო გამოძიება იმ მიმართულებით, რასაც ქვია სავარაუდო სიძულვილის მოტივის იდენტიფიცირება. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვთქვა საგამოძიებო ორგანოებს, რომ აუცილებლად მოახდინონ ესეთი მოტივის იდენტიფიცირება. ჩვენ ვთქვამთ, რომ ყველა შესაბამისი საგამოძიებო მოქმედება ჩაატარონ იმისთვის, რომ გამოკვეთონ ეს მოტივი. სამწუხაროდ, შედეგები, რაც გვაქვს, ანუ კომუნიკაცია საგამოძიებო უწყებებთან, არის ის, რომ პასუხობენ, რომ ან არ გამოიკვეთა სიძულვილის მოტივი, ან ყველა ჩატარდა გარკვეული საგამოძიებო მოქმედებები, თუმცა არ მოხდა გამოკვეთა. თუმცა კონკრეტულად რა საგამოძიებო პრაქტიკაში მუდმივად ასეა ერთადერთი ასე რასაც
Nishani, Rasat, Sizulis, Motivichad, and Ilana Shaulikuya. As a problem, Muria, is it from Rodesat, Casagamoze Borgano, Ampopstrom, Sisley Samarlizana Shaulis, Nishnebi, Arar Sebobda, Chenguak, Sisley Samarlis Codex, she is at Muhlebi, Romosat, Akturat, Ari Eneps, Sagamoze Boots, Babe Magalet, Tanas or Plebianobis, Darweva, and West Muhlina Klebataris, Kan Marta Bulli Practica, Shida, Shasabamisat, Arvitsit, Sagamoze Boots, Abarash. შემთხვევაში მიმართავს ამ მულს. უმეტეს ან როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს, უმეტეს შემთხვევაში უბრალოდ წყვეტენ გამოძიებას დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო. ასაგებია. დინო, მიმდინარე საქმის კვალიფიკაცია რამდენად ადეკვატურია და თან აქ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ არსებობს კანონები, მაგალითად ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომელიც რამდენიმე წლის წინ მივიღე, სხვადასხვა საერთაშორისო დოკუმენტები, რომლის ხელმომწერიც არის საქართველო. თითქოს დოკუმენტურად ყველაფერი კარგად არის, მაგრამ სამწუხარო რეალობა ის არის, რომ ეს კანონები ფურცელზე დაწერილ სიტყვებად რჩება და საბოლოოდ მისი გამოყენება პრაქტიკაში არ ხდება. მიზეზი რა შეიძლება რომ იყოს ამისი, რომ კანონები არის, თუმცა არ აკმედით. Და კვალიფიკაცია კი შეიძლება იყოს ნაწილობრივი პრობლემა. Თუმცა, ანუ ჩემი გამოცდილებით ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ როდესაც პოლიციას მიმართავს ეყოფა ადამიანს გამბედაობა, რომ გამიშხანოს თავისი ან სექსუალური ორიენტაცია ან გენდერული იდენტობა, პრაქტიკულად ეს კიდევ ანუ მას ხილვაც ხდის და ის ხდება ობიექტი სხვა ტიპის თავდასხმების. შეიძლება ანუ მრავალი წლით ჩაიგდოს ძალიან ცუდ მდგომარეობაში თავი, ხო, ანუ უფრო დიდ რისკზე წავიდეს, ვიდრე მიიღო. ანუ იმ შემთხვევაში მიმართავენ ადამიანები, როდესაც უკიდურესად რთული მდგომარეობა ან ძალიან დაზიანდნენ. Ამ შემთხვევაშიც კი პრობლემა, ანუ არასწორია, რომ კვალიფიკაციას გადავიტანოთ ყურადღება. პრობლემა ის არის, რომ გამოძიება არ იწყება, ან გამოძიება თუ იწყება, არ სრულდება შედეგით. და ამ შემთხვევაში არანაირი სურვილი არ აქვს სამართალდამცავ უწყებებს, რომ ასე ვთქვათ, საზოგადოებაში, ანუ ისე საზოგადოებას დაუპირისპირდნენ ისეთი ჯგუფის დაცვით, როგორც არის LGBT თემი. გავიხსენებ მე ერთ-ერთ რეგიონს, პატარა ქალაქი არის დასავლეთ საქართველოში, სადაც გამშხავდა, რომ ერთ-ერთი მაცხოვრებელი არის ახალგაზრდა მამაკაცი, გეი მამაკაცი, პატარა ქალაქმა გაიგო ამის შესახებ. Და მოუწყეს ჯგუფური, ასე ვთქვათ, მთელი პატარა ქალაქის მასშტაბით დევნა. ის პრაქტიკულად გარეთ ვეღარ გამოდიოდა, ცხოვრობდა მეგობრის სახლში, ანუ ოჯახიდანაც წამოვიდა. Და საჭმელს აწვდიდნენ მეგობრები, მეტრო ქუჩაში გამოსვლა იყო სახიფათო, ანუ სიცოცხლეს ემუქრებოდა საფრთხე რეალური. Ამ შემთხვევაში ის ვერაფერს ვერ გახდებოდა. Ანუ დაცვის მექანიზმები ასეთ შემთხვევაში არ არის, როცა საფრთხე სწორედ ეს არის, ნახეთ, გვაქვს მუხლი, რომელიც თანასწორუფლებიანობის დარღვევას გულისხმობს, რომელიც მძიმე შედეგი გამოიწვია, ხო? და
absolutulat zalsaha iqo rom am mukhlit gatvalisnebul nishnebs moitsavda es kmedeba rasats akhortsielebda am khalakis mosakhleoba da identifitsirebulebi iqnan is adamianebi vints tsemdnen vints emukrebodnan sitsotskhlis mospobit da vints garet tu iqo es adamiani ulod gamoekitebodnen da tu sheasrebda sheasrebda sakhshi Arapeli adgilobri politsias ar ჭირდებოდა იმისთვის რომ სწორი კვალიფიკაცია მოეხდინა და რეაგირება მოეხდინა უბრალოდ ძალიან არა ასე ვთქვათ ისეთ მდგომარეობაში ჩავარდებოდა ადგილობრივ ხელისუფლება რომ იმ ჯგუფს რომელსაც მოსახლეობა წირავს სასიკვდილოდ აი ამ ჯგუფს დაიცავდა და ამას არა პოპულარული გადაწყვეტილება ამას არაკეთებს არც წინა ხელისუფლება აკეთებს და არც ეს ხელისუფლება ამას არაკეთებს არ ახორციელებს ეს არის მთავარი პრობლემა იმიტომ რომ ერთადერთი საშუალება ჩვენ დავაღწიოთ თუ რეალობას, როდესაც სახელმწიფო არ არსებობს, რომელიმე ერთ ჯგუფისთვის, ამ სახელმწიფოში მცხოვრები ჯგუფისთვის არის ერთ მხრივ შევასრულოთ, ანუ ეფექტური ანტიდისკრიმინაციული პოლიტიკა, რომელიც მათ შორის მოიცავს საგანმანათლებლო ღონისძიებებს და მეორე ჩავატაროთ თითოეულ შემთხვევაზე დარღვევაზე ეფექტური გამოძიება და დავსაჯოთ ის ადამიანები, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ახლა სხვა მეთოდი, ვიდრე დასჯისა, მაშინ როდესაც დანაშაულზე არის ხო საუბარი, რითიც შეგვიძლია ქცევა გამოვასწოროთ და გამოვასწოროთ საზოგადოების დამოკიდებულება. მისან მიმართულად ხდება თვალის დახუჭვა ისეთ დანაშაულებზე, რომელიც არის დაკავშირებული განსაკუთრებით გეი მამაკაცების მიმართ და ტრანსგენდერი ქალების მიმართ. კი ბატონო. რახან იმისთვის შევიკრიბეთ აქ სტუდიაში, რომ ტრანსგენდერი ადამიანების პრობლემატიკაზე გველაპარაკა რო არ ავცდეთ, მაინც ამ ფოკუსს გიორგი მთავარი ხატება თუ შეიძლება ასე ვთქვათ, რომელიც ჩვენი თანამოქალაქეების დიდ ნაწილს აქვს ტრანსგენდერ ქალებთან მიმართებაში არის სექსმუშაკი და ამაში უდიდესი წვლილი მიუძღვის მედიას, სადაც ტრანსგენდერი ადამიანები ჩვეულებრივ რაღაც სანახაობის მონაწილეები არიან და პერფორმანსით გაეცნობიან ხოლმე მაყურებლებს, რაც ცხადია სხვადასხვა სტერეოტიპების გავრცელების საშუალებას იძლევა, ხო? თუმცა საბოლოო ჯამში ბევრი სხვა ქვე პრობლემა, რომელიც განსაზღვრავს იმას, რომ აი ამ იძულებით რეალობაში, სექსმუშაკის იძულებით რეალობაში ცხოვრობდნენ ტრანსგენდერი ადამიანები, მათ შორის იგივე გენდერის სამართლებრივი აღიარება, რომ არ შეუძლიათ ჩაწერონ ის გენდერი, რა შეგრძნებათ აქვთ, ხო? ეს პირდაპირ არის მიმართული მათ შორის უმუშევრობასთან, უსახლკარობასთან, სიღარიბესთან. რა გზებია გასავლელი, რა არის საჭირო? მესმის, რომ საზოგადოებაში ეს საერთო განწყობა სამწუხაროდ არსებობს და ამასთან ბრძოლა ძალიან ხანგრძლივი პროცესია. თუმცა სახელმწიფო ინსტიტუტებმა როგორ ფიქრობ, რა უნდა გააკეთონ, რომ აი ეს პრობლემა, რომელიც ბევრ სხვა რაღაცასთან არის საბოლოოდ მიმართული, რაღაცნაირად გადაჭრას? კი, თქვენ სწორად აღნიშნეთ, პრობლემა არის საკმაოდ კომპლექსური და ეს, ანუ LGBT თემი ზოგადად განყოფილი არ არის საზოგადოების განხომ, ანუ ზოგადად სიღარიბე არის ქვეყანაში, რაც ასევე განსაკუთრებით გავლენას ახდენს თუ რა მდგომარეობაშია დღეს საქართველოში LGBT თემი. ის ადამიანები, ვინც ქუჩაში დგანან და ვისაც ხშირად უწევთ, ან სხვა ალტერნატივა არ აქვთ უბრალოდ, იმიტომ რომ დასაქმების პრობლემა არსებობს, იმიტომ რომ შეიძლება გამჟღავნების შემთხვევაში და ეს განსაკუთრებით მარტივია, ასე ვთქვათ, ცუდი გაგებით ტრანსგენდერი ადამიანების შემთხვევაში, როცა შეიძლება სახლიდან გააგდონ და სხვა წასასვლელი უბრალოდ არსად არ აქვს და არც ალტერნატივა არ არსებობს, სადაც შეიძლება ეს ადამიანები დასაქმდნენ. ანუ ასეთ ვითარებაში, ანუ საკმაოდ რთულია იმაზე საუბარი, ანუ სქესის აღიარება არის რა თქმა უნდა ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რასაც ტრანსგენდერი ადამიანები განიცდიან საქართველოში. ამასთან ერთად, თუმცა ეს უფრო ცოტა ლეგალურ ჭრილში გადადის, მაშინ როცა სიკვდილის სიცოცხლის პრობლემები დგას და მათი არსებობა არ არსებობა არის დღის ეს რიგში, ეს ცოტა უფრო ასე ვთქვათ შორს მიმავალი გეგმაა, რაც ან შორს მიმავალი ეხლაც არის, რა თქმა უნდა, ანუ გარკვეული ადამიანებისთვის ეს პრობლემა დგას, უბრალოდ უფრო მნიშვნელოვანი პრობლემების წინაშე დგანან დღეს ტრანსგენდერი ადამიანები, რომლებიც ცალსახად არიან, ყველაზე წარმოადგენენ ყველაზე ჩაგრულ ჯგუფს საქართველოში და ასევე მინდა რომ შევეხო მიმართვიანობის თემას, რომელზეც ნაწილობრივ ვისაუბრეთ კეთიმდან ინომ
მიმართველობის შემთხვევაში ან საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი რატომ გვაქვს საქართველოში არის ასევე ის რომ ეს ადამიანები ვინც გაბედავენ და მიმართავენ სამართალდამცავ ინსტიტუციებს ხშირად აწყდებიან ხშირად ხდებიან მსხვერპლი უკვე მეორეჯერ მაშინ როცა ურთიერთობას ამყარებენ სამართალდამცავ ინსტიტუციებთან ანუ როცა პოლიციის მხრიდან არის აგდებული და დამცინავი დამოკიდებულება იმ ადამიანების მიმართ რომელთაც დანაშაულის შესახებ განაცხადეს ეს ერთი რომ კლავს მოტივაციას იმ ადამიანებისთვის რომ შემდგომში ან გამეორების შემთხვევაში იგივე რაღაც გააკეთონ ან პოლიციელებს და იმ ადამიანებს ვისაც პირველადი შეხება აქვთ მსხვერპლთან ხშირად არიან ხოლმე ანუ სენსიტიურობის ნაკლებობა არის ეს ადამიანებიც არიან რა თქმა უნდა საზოგადოების ნაწილი და ისევე როგორც ზოგადად ჰომოფობია ტრანსფობიას უფევს საქართველოში ან პოლიციელებიც მათ შორის ამ საზოგადოების ნაწილი არიან თუმცა აქ შემოდის ზუსტად ხელისუფლების როლი როცა მათ უნდა იზრუნონ სახელმწიფო ინსტიტუციების კვალიფიკაციის ამაღლებაზე მათი სენსიტიურობის ზრდაზე სხვა შემთხვევაში ეს ანუ პრობლემა დარჩება გადაუჭრელი იმიტომ რომ მიმართვიანობა ვერ გაიზრდება ვერასდროს განაშაულის გახსნაც და იმ კვალიფიკაციის მიცემაც იქნება მუდმივად პრობლემა, იმიტომ რომ ეს ადამიანები განიცდიან სენსიტიურობის ნაკლებობას ამ ჩაგვრის ჩაგვრასთან დაკავშირებით, რასაც განიცდიან LGBT ადამიანები საქართველოში. კი ბატონო. კეთი, ასეთი დოკუმენტია ადამიანის უფლებათა დაცვის სამთავრობო სამოქმედო გეგმა 2016-17 წლებისთვის, სადაც ვკითხულობთ, რომ ეთხოვა სახალხო დამცველს მოამზადოს შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი, რაც უკავშირდება სექსუალური ორიენტაციის ადამიანური იდენტობის ნიშნით დისკრიმინაციასთან ბრძოლას. რა წერია ცვლილებათა პაკეტში, რომელსაც ომბუდსმენი სთავაზობს ხელისუფლებას განსახილველად და დაახლოებით რა ვადებსია ვთქვათ გაწერილი, რომ მოვიდეს რაღაც იყოს კმედითი კანონი, რომელიც იმუშავებს. 2015 წლის თებერვალს მიმართა სახალხო დამცველმა საქართველოს პარლამენტს საკანონმდებლო წინადადებით, თუმცა ეს არ უკავშირდება უშუალოდ LGBT ჯგუფს, ეს არ უკავშირდება ზოგადად ანტიდისკრიმინაციული კანონის კანონში შესატან ცვლილებებს, რომელიც ეხება პროცედურული კუთხით ამ მექანიზმის გაძლიერებას და სავარაუდოდ ექნება დადებითი ეფექტი არამარტო ამ ჯგუფის, არამედ ყველა ჩაგრული ჯგუფის უფლებრივ მდგომარეობაზე. ეს პაკეტი პირველ რიგში გულისხმობს კერძო პირებისთვის იმ ვალდებულებებს დაკისრებას, რომელიც დღეს მხოლოდ საჯარო უწყებებს აქვთ. ანუ იმის მიუხედავად, რომ სახალხო დამცველის მანდატი, როგორც დისკრიმინაციას ამბრძოლის მექანიზმის მანდატი, ასევე ვრცელდება კერძო პირებზე და კერძო პირებსაც მსგავსად საჯარო უწყებების ეგრძალება დისკრიმინაციის ჩადენა, ასრულების მექანიზმი არ არსებობს, სადაც გულისხმობს იმას, რომ მაგალითად საქმის შესწავლის პროცესში სახალხო დამცველი რომ გამოითხოვს ინფორმაციას ფიზიკური პირის ადამიანის ან სიტყვაზე შეპესეს სგან მათ უფლება აქვთ არ უპასუხონ სახალხო დამცველს და ესეთი სამწუხარო შემთხვევებიც ჰქონია, რის გამოც საქმის სრულყოფილად შესწავლა ვერ მოხდა. მეორე პრობლემა რაც კანონში ეს უნდა შესრულებულიყო 2016 წელს, თუ სწორად მახსოვს, გასულ წელს უკვე უნდა ინიცირება ამ საკანონმდებლო წინადადების მოხდა 2015 წლის ოქტომბერში პარლამენტის ადამიანის უფლების კომიტეტის მიერ, თუმცა მიღებული ეს სრულებები ჯერ არ არის და ჩვენ 2 მაისს სახალხო დამცველის ორგანიზებით გამართა კონფერენცია კანონ ანტიდისკრიმინაციული კანონის 3 წლის იუბილესთან დაკავშირებით და იქ დამცველ პარლამენტარებმა აღნიშნეს, რომ ხარს დაუჭერენ აუცილებლად ამ კანონ პროექტის კანონად ქცევას. თუმცა 2015 წლიდან ველოდებით, რომ ეს ცვლილებები შევა ძალაში, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით ისევ ცვლილებები არ არის განხორციელებული. თუმცა გარდა იმ საკითხებისა, რაც ასახული არის ამ საკანონმდებლო წინადადებაში, კიდევ რჩება სხვა პროცედურული და ასევე შინაარსობრივი საკითხები, რაც აუცილებელი არის, რომ დაემატოს კანონს იმისთვის, რომ იყოს სრულყოფილი და უფრო მეტად ეფექტური იყოს ბრძოლა დისკრიმინაციის წინააღმდეგ. კიდევ ერთ საკითხს დავამატებ, გიორგი მისაუბრა ასევე სახელმწიფო პოლიტიკაზე მეტნაკლებად და სამართალდამცავების დამოკიდებულებაზე LGBT თემის წარმომადგენლებთან მიმართებით. სახელმწიფოსაც აქვს წარმოებაში ისეთი საქმეები, როდესაც მსხვერპლები დაობენ იმაზე, რომ სწორედ სამართალდამცავების მხრიდან გახდნენ შეურაცხყოფის მსხვერპლები, ანუ მოხდა სიძულვილის ენის ან სხვა შეურაცხყოფელი ფრაზების გამოყენება. ასევე მაღალი თანამდებობის პირებისგან ჩვენ არ მოგვისმენია თანასწორობის მხარდამჭერი განცხადებები.
ამ პირობებში კანონმდებლობა რაც არ უნდა ვთქვა იდეალური იყოს, თუმცა იდეალური ჯერ კიდევ არ არის სამწუხაროდ, ძალიან რთული არის ნებისმიერ შემთხვევაში მისი ეფექტური იმპლემენტაცია. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში თუნდაც გარკვეული საჯარო განცხადება, თუნდაც იგივე პროკურატურის მხრიდან პრეს-რელიზის სახით გავრცელებული ინფორმაცია, რომ მოხდა კონკრეტული პირის დასჯა, იმიტომ რომ მან უშუალოდ სიძულვილით მოტივირებული დანაშაული ჩაიდინა, შეიძლება ბევრად უფრო ეფექტური იყოს ზოგ შემთხვევაში, ვიდრე კანონის რომელიმე ჩანაწერი. გიორგი, წლებთან ერთად საკანონმდებლო ბაზა წაღამას ლაპარაკობთ ამაზე, იცვლება და თითქოს იხვეწება ბევრი კანონი იქნება, რომელიც წესით უნდა მუშაობდეს ამ ტიპის საქმეებზე და იცავდეს ადამიანის უფლებებს. თუმცა ამის პარალელურად მუდმივად მზარდია ჰომოფობიური და ტრანსფობიური განწყობები ჩვენ საზოგადოებაში. რა არის ამის მიზეზი, რა სოციალური საფუძვლები აქვს სავარაუდოდ ამას? იმას, რომ ვთქვათ, პოლიტიკოსების დიდი ნაწილი წინას არჩევნოთ თუ არა წინას არჩევნოთ ჰომოფობიური განცხადებებით გამოდის, ის, რომ მედია სწორად არ აშუქებს ხშირ შემთხვევაში ამ საკითხებს, ან რა არის ეს მიზეზები, რის გამოც ეს განწყობები არ იკლებს პირიქით? მადლობა ამ კითხვისთვის. რაღაცნაირად აჯამებს ალბათ ზოგადად საკითხსაც. ანუ ეს საკითხი ძალიან კომპლექსურია, ანუ ეს ერთი პასუხი ალბათ არ აქვს, იმიტომ რომ სხვადასხვა აქტორების სხვადასხვა დონეზე მონაწილეობით არის განპირობებული. პირველ რიგში რაც უნდა ვისაუბროთ არის ის, რომ ხელისუფლება იმ პირობებში, როცა მზარდია ჰომოფობია და ტრანსფობია, ამ ყველაფრის გადაჭრის მექანიზმად გვთავაზობს კონსტიტუციაში ქორწინების დეფინიციას და ამის არგუმენტად, ამას იყენებენ არგუმენტად, რომ ეს ანუ გარკვეულ სამომავლო სპეკულაციებს ბოლოს მოუღებს, რაც ჩემთვის და ანუ ალბათ ყველა ამ თემაზე ან ადამიანის უფლებებზე მომუშავე ადამიანებისთვის არის სრული ნონსენსი. ანუ ეს ცხადია, რომ არ შეცვლის და პირიქით გააუარესებს LGBT ადამიანების უფლებების მდგომარეობას საქართველოში. ამასთან ერთად, ანუ პოლიტიკური ნების არარსებობა, ანუ ეს კარგად აჩვენებს იმას, რომ ხელისუფლება რეალურად არ ცდილობს ამ პრობლემის მოგვარებას და პირიქით, ანუ ეს საკონსტიტუციო შესწორება იქნება ცალსახად რეგრესული ნაბიჯი, რაც ადამიანის უფლებების კუთხით გადადგმულა ბოლო წლების განმავლობაში. კანონებს მიხედვით, ანუ ჩვენ რეალურად დღეს იმ ანუ LGBT უფლებებთან დაკავშირებით რამდენიმე ევროკავშირის ქვეყანაზე წინ ვართ, ანუ 30 ქულა გვაქვს, თქვა თუ შევხედავთ ილგა ევროპის Rainbow Rukas. მაგრამ ეს არ აისახება სოციალურ მდგომარეობაზე, არ აისახება საზოგადოებაში არსებულ ჰომოფობიაზე და ეს არის უბრალოდ საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც არსებობს და რომელზეც ვისაუბრეთ. მაგრამ ეს ამ ქულებიდან ძალიან დიდი ნაწილი მოდის მაგალითად ანტიდისკრიმინაციურ კანონზე. მაგრამ თუ მისი აღსრულება არ ხდება, რეალურად ეს მოცემულობა, რომ კანონი არსებობს, არაფერს არ ცვლის ყოველდღიურ ცხოვრებაში იმ ადამიანებისთვის, ვინც უნდა სარგებლობდნენ ამ კანონით. ამას ემატება ასევე ეკლესიის და ზოგადად კონსერვატიული ჯგუფების გავლენა, რომელიც ფონს ქმნის და ასე ვთქვათ ჰომოფობიას და ტრანსფობიას ამძაფრებს და ნუ ხშირად მედიაც უწყობს ამას ხელს, თუმცა ანუ აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო წლებში შეიმჩნევა ერთგვარი ტენდენცია, რომ მაინც მედია ცოტა უფრო შედარებით უფრო განვითარების გზაზეა, ვიდრე ვთქვათ სხვა დანარჩენი ინსტიტუციები, რომელზეც ეხლა ვისაუბრე. შეიცვალა ვთქვათ ოდნა უფრო გამოსწორდა ანუ შემცირდა უფრო სწორად სიძულვილის ენის გამოყენების ფაქტები. მართალია სკანდალზე ორიენტირება ისე ხდება და ამას აქვს რა თქმა უნდა ცალკეული ხასიათი, მაგრამ ამ კუთხით ცოტა უფრო წინ ვიდიოთ ვიდრე სხვა დანარჩენთან შედარებით, რაც უკვე ვისაუბრე. დაახლოებით 5 წუთი გვაქვს დარჩენილი ამ თემაზე სალაპარაკოდ. მინდა რომ კითხო შენამდენადაც პოლონეთში LGBT თემის უფლებრივი მიმართულებით მუშაობის გამოცდილება გაქვს. რითი გავსან, რითი განსხვავდება საქართველოს და პოლონეთ, იმიტომ რომ წარსული რეალურად ერთნაირი ჰქონდა ორივე ქვეყანას, ხო? თქვა იყო ის სიძნელეები, რომელიც პოლონეთს ჰქონდა, რაც გადაილახა და თქვა რა გზა გასახება, რომ საქართველოშიც იგივენაირად თქვა აღარ იყოს საშიში ადამიანი, რომელიც იგივე სოციუმში ცხოვრობს სადაც ჩვენ. მსგავსება რეალურად ძალიან დიდია, იმიტომ რომ პოლონეთშიც კათოლიკური ეკლესია და კონსერვატიული ჯგუფები საკმაოდ ანუ მომძლავრებული არის და იყვნენ დამოუკიდებლობის პერიოდის განმავლობაში და დღესაც. და ეს ხშირად ანუ სამწუხარო რეალობა არის ის, რომ იმის
მიხედვით თუ როგორი მთავრობა არის იმ კონკრეტულ მომენტში ხელისუფლებაში, ხშირად ახდენს გავლენას თუ რა ვითარება ზოგადად ადამიანის უფლებებზე. ანუ დღეს პოლონეთის მთავრობა, ანუ საკმაოდ ანუ ერთ-ერთ ყველაზე საგანგაშო ანუ ნაბიჯებს დგამს ევროკავშირში ზოგადად და ანუ პოლონეთშიც იგივე პრობლემები დგას დაახლოებით რაც საქართველოში, ანუ იმ განსხვავებით რომ ანუ საზოგადოების მზაობა ამ თემასთან დაკავშირებით ბევრად უფრო მაღალია, მაგალითად ბოლო მონაცემებით სადღაც 55% მოსახლეობის მხარს უჭერს ქორწინების თანასწორობას ან სამოქალაქო პარტნიორობის მიღებას, რაც საქართველოში წარმოუდგენელია ამ პირობებში, მაშინ როცა საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი ამჯობინებს, რომ კრიმინალი ყავდეს მეზობლად, ვიდრე LGBT თემის წარმომადგენელი. ანუ ამ ვითარებაში მე ვიტყოდი, რომ აუცილებელია, რომ სახელმწიფომ იზრუნოს იმაზე, რომ მოსახლეობის ცნობიერება ამაღლდეს და ცოტა უფრო სენსიტიურობა გაიზარდოს იმ ჩაგვრაზე, რასაც LGBT ადამიანები ყოველდღიურად განიცდიან და ეს იქნება გამოსავალი და ეს იქნება ამ პრობლემის მოგვარების გზა და რა ის რომ ვთქვათ კონსტიტუციაში უფრო რეგრესული ნაბიჯი გადავდგათ და გავწეროთ ის, რაც დღეს რეალურად აწარმოადგენს ეგებია. და ყველას მინდა გკითხოთ საერთო რეკომენდაციები, რომელიც ფიქრობთ, რომ აუცილებელია ამ მიმართულებით, თქვენ გარდა დავიწყოთ კეთ თუ შეიძლება. უპირველესად რას აპირებს ომბუდსმენის აპარატი იმ საკანონმდებლო ინიციატივებზე, რომელიც თქვენ მოამზადეთ? Да, согласно рекомендациям, при ари, как сказать, гадацводелების მიღები პირებისთვის. Ну, არსებულ საკანონმდებლო кое ინიციატივად ქცეულ წინადადებას იმედი გვაქვს, რომ მართლაც დააჩქაროს პარლამენტი აღნიშნულის მიღებას და შემდეგ ასევე გეგმავთ სხვა ცვლილებების პაკეტის მომზადებას, რომ უფრო მეტად დაიხვეწოს ანტიდისკრიმინაციული კანონი. ასევე ომბუდსმენის აპარატი რეგულარულად ატარებს ტრენინგებს, ცნობიერების ამაღლების კამპანიებს სხვადასხვა ჯგუფებში, თან მათ შორის სამართალდამცავებთან, შინაგან საქმეთა სამინისტროს მოსამსახურეებთან, პროკურორებთან, მაგრამ მასწავლებლებთან, მოსწავლეებთან, რომ ამ გარკვეულ ჯგუფებში ამაღლდეს ინფორმაცია თანასწორობის საკითხებზე, მათ შორის რა თქმა უნდა LGBT ჯგუფის უფლებებთან დაკავშირებით. ასევე უპირველესი რეკომენდაცია იქნება განსაკუთრებით სიძულვილის მოტივირებულ დანაშაულებთან დაკავშირებით, რომ გარკვეული მესიჯი წამოვიდეს სახელმწიფოსგან, რომ ასეთი ტიპის დანაშაულები არის განსაკუთრებული ტიპის დარღვევები და რომ რეალურად ეს არის თავდასხმა იმ ფასეულობებზე, რომლისთვისაც ვთქვათ სახელმწიფოც, ომბუდსმენიც, არასამთავრობო ორგანიზაციები და საზოგადოება იბრძვის. ასეგებია, ნინო. მე არ მაქვს რეკომენდაცია, მე მაქვს მოთხოვნა, რომ ხელისუფლებაში მყოფმა ადამიანებმა შეწყვიტონ ყველაზე მოწყვლადი ჯგუფის განადგურება, იმიტომ რომ სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევ იმ პროცესს, რაც ახლა მიმდინარეობს. ფასადური, ასე ვთქვათ, შეფუთვა თითქოს და რაღაცა პოზიტივურ ვალდებულებებს ასრულებს სახელმწიფო აბსოლუტურად არ არის რელევანტური იმ ფონზე, როდესაც ასე ვთქვათ, ეკლესიასთან ერთად მთავრობა ჩვენ გვართმევს პროტესტის გამოხატვის საშუალებასაც, მაშინ როდესაც ჩვენი სიცოცხლის ხარისხი არის უმდაბლესი და სიცოცხლის უფლება და ჯანმრთელობის უფლება, ანუ ძალიან ფუნდამენტურ უფლებები არ არის დაცული და ვცხოვრობთ როგორც პირველყოფილ საზოგადოებაში და გვიწევს საკუთარ თავების დაცვა პოლიციის დახმარების გარეშე და გადარჩენა სახელმწიფოს გარეშე ამ პირობებში. ფიქრობ, რომ პირველი რაც უნდა გაკეთდეს, უნდა შეწყდეს მიზანმიმართული განადგურება ამ ჯგუფის ისეთი მეთოდებით, როგორც არის აი ფორმალურად ვალდებულებების შესრულება და რეალურად უარის თქმა იმ ვალდებულებების, ანუ მათ დაცვაზე, მაშინ როდესაც მათ მიმართ დანაშაული არის ჩადენილი და თუ არ იქნებიან დასჯილების სამართალდამცავები, ვინც თავისი უმოქმედობით ძალიან დიდ საფრთხეში თქვათ ჩააგდო ის ადამიანი, ვის დაცვაზე უარი თქვა და კიდე ასევე მთლიანი ჯგუფი, არც ერთი ცვლილება არ იქნება რელევანტური, იმიტომ რომ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ 12 წლის 17 მაისის საქმეზე თქვა, რომ მანამ სანამ არ დაიდება ეფექტური გამოძიების შედეგები, არანაირ ანტიდისკრიმინაციულ პოლიტიკას არ იქნება არავითარი აზრი ამ სახელმწიფოში. გიორგი, რამდენიმე სიტყვა და ორი კონკრეტული
თხოვნა და შემოთავაზება მექნებოდა. Პირველი რომ შეაჩერონ, ან რაც ჩვენ სხვა არასამთავრობოებთან ერთად გავაკეთეთ კიდეც განცხადება, რომ ამოიღონ და დატოვონ სტატუსკო, რაც არის კონსტიტუციაში ქორწინებასთან დაკავშირებით, ან იქვე მიუთითონ, რომ თანაცხოვრების სხვა ფორმები რეგულირდებოდეს კანონით, აქ საუბარია სამოქალაქო პარტნიორობაზე. Ეს არის ერთი კონკრეტული ნაბიჯი, რაზეც ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ბრძოლას. Და მეორე არის ის, რომ შეკრებისა და მანიფესტაციის უფლება, რომელიც დარღვეული იქნა 2013 წლის 17 მაისს და რეალურად ეს ერთადერთი ჯგუფი, რომელსაც ეკრძალება და ვერ გადის ქუჩაში მაშინ, როცა უნდა და სადაც უნდა, ეს არის LGBT თემი და აუცილებელია, რომ საქართველომ ანუ უზრუნველყოს ამ ადამიანების გასვლა იმ სივრცეში, სადაც მათ უნდათ რომ გავიდნენ, იმიტომ რომ ეს არის ადამიანის ფუნდამენტური უფლება, რაც უკვე 4 წელია დარღვეულია და ჯერ კიდევ არ ახდენს არაფერს ამაზე საქართველოს ხელისუფლება. მადლობა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გიორგი თაბაგარი, ნინო ბოლქვაძე, ქეთი შუბაშვილი პასუხობდნენ ჩვენ შეკითხვებს. რამდენიმე წუთში სხვა თემით ბრუნდებით.